سازونیس بولس گذاشت خودت سیمبلورات شواد گینوت عتیق قلازه مدی داری مقال چینوس نیس ویناوبام توباتهولی رومالسات قلازه دیدی کنه با نو مینیمو میلیونی ماینت ساکس تو ارا او پرومتی اخلاق چون سکران زد کن ناتلس خداو تادامیانه بیس توم سه سوال تار نیشنان سرم اما زه او پرومتی ادگام دید ربوله بیارر سبابن انا اما زه او پرو دیدی کنه بیس پاترونه بیارر سبابن چون سخواد سخوا سمتارو با اوچقه باشی ممشاوه میلیونره بیسات اولی داوالاگت اساریس اینپورماتسیا رومالیت جورنالیستوری گامنزیه ببیت انماتی کنه بریوی دکلارتسیه بیت گینده با اخلا مگا چی خلاده چونی گالیت سمیس تاواری پروژیسری شما گویرد ده با ستودیاشی که ایده ورد خل مستان ارتا چه جامبت دغواندل دغز ده دواسا خلبت ایما اتماغال چینسانس تاورو باشی پارلمنت چیان ساسامرتلو سیستماشی رومالسات مینیموم میلیونی گاچتیا مت میاریان مگرام رغت سنایرا داتهولی شواد گینت ماینز ماتسو پروگرام دیدره بوله بیت سر سبابن سخوات شورس مینده ارتی استوریا موقع مگا کارتولی اوتسنه بیس ارترتی زالیان گاولنیانی پیگورا رومالیز گستانم ده بباسی اگر آریس میقوی بادارم ارترت مینیستر زرو ماسو میس بیزنس ابز دکانه باسو سولت قولاید زبا نغدی پولی و قوارسو رومالسات سخشی دیدی را اودنو بیتی نخواستو ایمیتارو بانکشی цар ინახავენ ფულს რომ შესაძლოა ბიზნეს ივანიშვილს ეჭვები გაუჩნდეს იმაზე მეტი ხوار წაიღეს ვიდრე რაღაცის უფლებას მე ვაძლევო აქედან გამომდინარე რეპორტაჟი მსგავს თემაზე როდესაც ახლიდან მოიპარეს ფული კი ბატონო ოღონდ იმაზე ვიცოდა რეპორტაჟი იმასთან შედარებით გაცილებით მეტია გამას ვიცით ვლაპარაკობ სხვა შორის არსებობს ინფორმაცია რომ კლანის წევრები სასამართლო კლანზე საუბრობ ისინი ფლობენ არსებული ინფორმაციით უძრაქონებას საფრანგეთის ლაჟვარდოვან სანაპიროზე ნიცაში გამძებელი ჟურნალისტების კონსორციუმი ცდილობს მეტი მტკიცებულების მოპოვებას, იმიტომ რომ მარცხალზე ეს ქონება არ არის. მე იმედი მაქვს, რომ ახლოს მომავალში ეს აუცილებლად აფორმებენ საკუთარ სახელზე და მცხეთაში კი საქართველოში ზღვაში წვეთია იმასთან შედარებით, რასაც ისინი ფლობენო. მაშასე დავიწყოთ მილიონერების საქართველოს ხელისუფლებიდან. პირველი ეს არის ირაკლი ღარიბაშვილი, მთავრობის მეთაური, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ იმაზე მეტად გამდიდრდა, ვიდრე ამას ვთქვათ ჩვენ რეპორტაჟებში ვაჩვენებთ. ირაკლი ღარიბაშვილიც არ არის გამონაკლისი, ის იმ ადამიანების სიაშია, ვინც ცდილობს, რომ საკუთარი ქონება სხვის სახელზე გადააფორმოს და მიჩქმალოს. ჩვენ ჰქონდა არაერთი ასეთი ფიქტიური მფლობელის შესახებ ინფორმაცია, არამხოლოდ ქონებაზე აქ საუბარი, არამედ ბიზნესებზეც, რომელსაც სხვის სახელის საფარქვეშ აწარმოებს, ვთქვათ, ირაკლი ღარიბაშვილი. მას ძალიან უყვარს კარგი ავტომობილები, ის საკუთარი თავისთვისაც და მეუღლისთვისაც ყიდულობს ბოლო მოდელის ავტომობილებს, რომლებიც ავტომობილებს თავი რო დავანებოთ, მხოლოდ ირაკლი ღარიბაშვილის მაჯის საათები რა დღირს, ახლა გრაფიკულ გამოსახულებაზე თქვენ ხედავთ, რომ მინიმუმ 9.5 მილიონის მხოლოდ მაჯის საათები დათვალეს ჟურნალისტებმა, რომელიც პრემიერ მინისტრს აქვს და მის მეუღლეს, რაც ხელზე უკეთიათ, ეს რაც გამოაჩინეს და რაც არა, გაცილებით მეტი იქნება. მოკლედ 2012-ში რითი მოვიდა ხელისუფლებაში, ჰქონდა სამი ბინა ირაკლი ღარიბაშვილს, მათ შორის ერთი ბინა გაერთიანებული მოსეშვილის ქოჩაზე, ბიძინა ივანიშვილის ნანჩუქარი, ავტოფარეხი და ორი არასაცხოვრებელი ფართი. ახლა პრემიერ მინისტრის ქონების საჩვენებლად ერთი დისპლეიც არ ყოფნის. კი და სხვათა შორის სახელმწიფოს ხარჯზეც არის მისი სიმდიდრე გაზრდილი, ეს ტყება კურიანში ცნობილი ჩვენი შაბათის ეთერის ამბავი, რომლის საფუძველზეც 50 წლის ნახევარი საუკუნით გამდიდრდნენ ღარიბაშვილები, ნუნუკა თამაზაშვილი, მისი მეუღლე ამ შემთხვევაში. ახლა პრემიერს აქვს ტყე, ტყეს თანაშენებული სასახლე და აქვს ასევე საგვარეულო მამულები, რომელიც საქართველოს საპატრიარქოზე უფრო დიდია, იმდენჯერ გაზარდა რაოდენობა მამის სახლზე გაფორმებული და იქ ჩამდგარი თეთრი მარმარილო სასახლე, ხო შიგნით? ბატონო, აუზით, დამხმარე სათავსოებით, შენობა ნაგებობებით და ასე შემდეგ და ეს ტერიტორია მოიპოვეს ისე, რომ მეზობლები გაასახლეს ამ ტერიტორიიდან, ჩვენ არაერთი რეპორტაჟი მიუძღვანით ამას და სწორედ ამის შედეგად არის ახლა, რომ თვალუწვდენელი გახდა ირაკლი ღარიბაშვილის ერთ დროს პატარა ეზო, რომელშიც ერთი პატარა სახლი იდგა.
სხვათა შორის უნდა ვთქვათ, რომ ირაკლი ღარიბაშვილი ქართული ოცნების პრემიერ-მინისტრებს შორისაც კი ცხადად ყველაზე მეტად გამდიდრებული არის, აი დიდი დოვლათი მოაგროვა თანამდებობაზე. ხო, გიორგი კვირიკაშვილზე ამის თქმა გაგვიჭირდება, მამუკა ბახტაძეზეც ვერ ვიტყვით, მაგრამ ირაკლი ღარიბაშვილიც ალბათ არა. მიუხედავად იმისა, რომ სხვათა შორის გახარიამ თანამდებობიდან წასვლის მერე საფრანგეთში ბინა იყიდა. ხო, მაგრამ ისე წავიდა თანამდებობიდან, რომ საქართველოში ჩვენც ჰქონდა რეპორტაჟი ამაზე, ქირით აღებულ სახლში ცხოვრობდა. Ну, ასე ჩანს საბუთებში ყოველ შემთხვევაში. ყოველ შემთხვევაში ასეა, კი ბატონო, და ირაკლი ღარიბაშვილის შემთხვევაში მართლა გამორჩეულია ის ამხრივაც პრემიერებს შორის. ნომერი 2. მილიონერი საქართველოს მთავრობიდან შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ გომელაური. ორი ბინა. ჩინო მაგალითი. ორი ბინა ვარკეთილში, მისი და მისი მეუღლის სახელზე, რიცხული აი მქონებით მოვიდა ბიძინა ივანიშვილის პირადი მცველი საქართველოს მთავრობაში და რა აქვს დღეს? ესეც არ არის სრული ჩამონათვალი, ყველამ ვიცით, რომ ვახტანგ გომელაურს მხოლოდ საკუთარ სახელზე არ აქვს ის ქონებები, მიწები, რომლებსაც რეალურად ფლობს, მაგრამ სახლი ტაბახმელაშიც რომ იყოს მხოლოდ რა ხელფასით ააშენა? კარგი, დაუშვათ სახლი ააშენა. დაუშვათ სახლი ააშენა და თავისი ხელფასით იხდის ამ სახლის წესს, ოღონდ სახლი ჯერ იყიდა ერთი მიწის ნაკვეთი, იქ სახლი ააშენა, მერე იყიდა მეორე მიწის ნაკვეთი, მიუერთა გვერდზე პირადი მცველის ნათესავზე გააფორმა უდიდესი მიწის ნაკვეთი და ახლა აღმოაჩინეთ, სხვათა შორის იმ დღეს მე და მაკა ვაკურდებოდით, რომ უკან მესამე მიწის ნაკვეთი გომელაურთან მჭიდრო კავშირში მყოფი ბიზნესმენის სახელზე გადაფორმდა და გვაქვს ეჭვი, რომ ესეც გომელაურის არის, ანუ მინი უბანს იქმნის ტაბახმელაში. კი ბატონო, და სხვათა შორის სახლი, როდესაც ვამბობთ, ეს არ არის უბრალოდ რაღაცა ნაგებობა, ფეშენებელ ურბილებს იშენებენ და ყველამ ვიცით, ეს რასთან არის დაკავშირებული. ისე ვინ შიგნით არის ნამყოფი, ამბობენ, რომ იქ სიმდიდრე ჩქეფსო, ასე ამბობენ. კი, გარედანაც ადვილად შესამჩნევია, ეს მაინც და მაინც არ უცდია დაფარვა ვახტანგ. კარგი, მინისტრმა გადაწყვიტა, რომ ამდენ შრომობ დღეს და ღამეს პოლიციაში შოპ და ჩემი შემოსავლებით, ლეგალური შემოსავლებით სახლი უნდა ავიშენო. ოკეი, კი ბატონო, კარგი, ბატონო მინისტრო, კი ბატონო. მაგრამ ბინა არქი ტაუერში, რომლის ფასიც არის მილიონ ნახევარი, ახლა რომ ეს ბინა შეიძინო 200 კვადრატული მეტრია დაახლოებით, $3,500-ზე ნაკლებად ძალიან გაგიჭირდება დღეს საბაზრო ფასად რომ იყიდო. კი ბატონო, მოდი ვთქვათ, რომ $3,000-ად იყიდა იქ დღეს, ანუ რა ფასიც არის, ამ მაღაზიე ნაკლები ძალიან გაგიჭირდება, რომ იყიდო ამ საცხოვრებელ კომპლექსში და 2.76-ზე რომ გავამრავლოთ, გამოდის მილიონ ნახევარი. ოღონდ ეხა ნახე, აი მაკა მარტივი არის დაუშვა. შარშან, ახლა 2022 წელს ხდება ეს ამბავი. სხვათა შორის ეს მას შემდეგ, რაც მაკა ანდრონიკაშვილმა მოამზადა რეპორტაჟი, ჩვენ მის პირად მცველს ვუპოვეთ ავტოფარეხი აი ამ კომპლექსში. და მაშინ ეჭვი გაგუჩინა, რომ იქ პრემიერის, კედა შინაგან საქმეთა მინისტრის ბინაც იყო და მერე უცებ გადაიფორმა, ხო? კი, ასე მოხდა ამ შემთხვევაშიც. როგორც ჩანს, უკვე მიხვდნენ, რომ ყველზე გასულები ვიყავით, დამალვას აზრი აღარ ჰქონდა და ის ორი ავტოფარეხი გავარკვიეთ, რისთვისაც იყო შეძენილი. ეს იყო 200 კვადრატული მეტრი ბიძინა ივანიშვილის აქსის ტაუერში. ნუ დაახლოებით მილიონ ნახევარია მარტო ამ ერთი ბინის ღირებულება, დღეს საბაზრო ღირებულება. დავანებოთ თავი იმ სახლს ტაბახმელაში, რომელიც აიშენა, მოაწყო და სიმდიდრე ჩქეფსო, იქ ნამყოფი ადამიანები ამბობენ. კი ბატონო, აი მილიონ ნახევრიანი სახლი. მინისტრის ხელფასს ჩავთვალოთ 5000, ხო? თვეში 320 თვე უნდა იხადოს. ესეც ხი 26 წელი. არაფერში ფული რომ არ დახარჯოს, არც ერთი ლარი, არც ჭამოს, არც კომუნალური გადასახადი არ გადაიხადოს, არც ტანსაცმელი არ იყოს, არაფერი საერთოდ რომ არ იყიდოს, სესხიც რომ არ გამოიტანოს და განვადებით რომ იყიდოს, ეს ფული დემის პროცენტი არ დაემართოს. 26 წელი უნდა ინახადოს ამ ბინის ფასი, რაც წარმოუდგენელი არის, მithumedes შლეიფად რამდენი სესხი და ის მოყვება, ხო? და აქ ჩვენ არ გვაქვს მონიტორზე გამოტანილი, რომ არ დაეხმაროს ასევე ახლა შეძენილ სიძესაც, რომელიც აგზნობლად გამდიდრდა მის ოჯახში შესვლის შემდეგ, ეს ცალკე რეპორტაჟი. კი ბატონო, ვახტანგ გომელაურის სიძის სახელზე გადაფორმებული ქონებები და ძვირადღირებული ავტომობილები, რომელიც ჩვენი გუნდის ნაპოვნი იყო, საშუალო გათვლებით, რაც საჯარო წყაროებში ჩვენ მოვაგროვეთ, ინფორმაცია დაახლოებით 5 მილიონის ტერიტორიაზეა ქონება, ისაც ვიცით, ოღონდ
ამბობე რომ ამ 5 მილიონს მინიმუმ 1 ნული უნდა მიუბატოთ რეალურად, თუმცა ამის მტკიცებულებები და რწმუნება ჩვენ არ გაგვაჩნია. სხვა შორის ბიზნეს წილები, რომელიც საკმაოდ დიდია. აი ნულების მიმატებაზე გამახსენდა რომ სათამაშო ბიზნესში ყველაზე მეტი ფული შოვება ყველამ ვიცით და ამ ნულების მიწერა არ იქნება რთული ბეთლაივის მეწილისთვის და ჩვენ ძალიან ბევრი მტკიცებულება გქონდა წარმოდგენილი იმ ჟურნალისტურ გამოძიებაში, რომელიც ადასტურებდა რომ სუსის ყოფილ თანამშრომელზე, მის მეგობარზე, ოჯახის ნათლიაზე ქონდა გაფორმებული მაშინ ფიქტიურად ეს ბეთლაივის წილი, რომელიც ინამდვილეში ზღვის უბანში თემქაზე ცხოვრობს და მას პირადად არანაირი ქონება არ აქვს. შემდეგი, ნომერი 3. ანზორ ჩუბინიძე, ბიძინა ივანიშვილის კიდევ ერთი პირადი მცველი, ანზორ ჩუბინიძის ქონება, რომელიც ასევე ძალიან თვალსაჩინო არის. ჩვენ გვიჭირს 2012 წლის ქონებასთან დადარება დეკლარაციის მიხედვით, რადგან ეს არ არის შემსები. თუმცა დღეს რა ქონების პატრონია ანზორ ჩუბინიძე, ნახოთ. კი ბატონო, 34138 კვადრატული მეტრია ჯამში მიწის ნაკვეთების რაოდენობა, რომელიც ანზორ ჩუბინიძის სახელზე ფიქსირდება ახლა, თუმცა შესაძლოა აქაც იყვნენ სხვა პირები, რომლებზეც არის გაფორმებული ქონების გარკვეული ნაწილი, მაგრამ რაც ვიცით დაზუსტებით, ამის თქმა ნამდვილად შეგვიძლია. ღვინის და სპირტის ქარხანა, რომ ბოლო დროის ამბავია და ჯერ დასრულებულიც არ არის რეალურად მშენებლობა ბოლომდე, ესეც დადასტურებულია ჩვენს ერთ-ერთ ჟურნალისტურ გამოძიებაში და ცხეთაში, საგურამოში ის ამ ბიზნესს უკვე აქტიურ ფაზაში შეყავს ეს ბიზნეს საქმიანობა. მარანი კახეთში ასევე ვენახებით და ღვინით დაინტერესდა, როგორც ჩანს ანზორ ჩუბინიძე შესაძლოა ის იმზადებს თქვა გარკვეულ ნიადაგს იმისთვის, რომ ბიზნესში გადასაბარგებლად რუსეთში გაზრდილი ექსპორტის ფონზე ღვინო მომგებიანია ფეშენებელური სახლი დიღომში და საგურამოში ასევე, რომლებიც ორივე არის 2016 წლის პერიოდში ახლა დაშენებული სახლები და ბოლო შენაძენი, რომელიც ჩვენ აღმოაჩინე. კი, ბოლო შენაძენი, ეს არის შვილისთვის შეძენილი ქონება დიღომში, აი ამ სახლის გვერდით არსებული კარკასი, რომელიც შეიძინეს. მე კითხვები დავუსვი ამასთან დაკავშირებით ბატონ ანზორს, რა სახსრებით იქნა შეძენილი დამატებით ეს ქონებაც. მან მითხრა, რომ მისმა შულმა და სიძემ გაყიდეს გარკვეული უძრავი ქონება, მაგრამ ისიც დაეხმარა გარკვეული თანხით. შემდეგი. მილიონერები, ოთარ დანელია, ბიზნეს მოქმედი ომბუდსმენი, მანამდე ეს ეკონომიკის მინისტრის მოადგილე იყო და სოფლის მეურნეობის მინისტრი, შესაბამისად მოგეთ როგორც ამობენ ფულიან თანამდებობებზე მუშაობდა და ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ, რას ფლობდა ის 2013-ში. ერთი ბინა ჩოლოყაშვილის ქუჩაზე გარეუბანში, სახლის შინდიში, საბურთალოზე 35 კვადრატული მეტრი, ჯამში მისი ქონების ღირებულება $155,000 ტერიტორიაზე იყო. ახლა კი ვნახოთ რა აქვს. ხო, მოდი ობიექტურობისთვის ვთქვათ, რომ ოთარ დანელია ყველაზე გემოვნებიანი ჩინოვნიკი აღმოჩნდა, იმიტომ რომ ჩვენ არაერთხელ აღვნიშნავს, როდესაც სახლებს ვნახულობდით, ჩინოვნიკების ახალაშენებულ სახლებს, ყველაზე კარგი ხედი ოთარ დანელიას სახლს. აა, ყველაზე მეტი ფული ქონდა, კარგი ინტერიერის დიზაინერი და ექირავები და ბაკა, იმიტომ რომ ოთარ დანელიას სახლი, მე სულ ვამბობ, ძალიან ბევრი მაღალჩინოსნის სახლი გადაგვიღია, მაგრამ ოთარ დანელიას სახლში რა ფულიც არის დახარჯული ტექნოლოგიურად თვითონ, სხვათაშორის ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც ამ პროცესში იყო ჩართული, მიყვებოდა რომ დანელიაო ეს ქართული ოცნების ლიდერების შეკრებებს გვეუბნებოდა, რომ აქო შპალერიც კი არ მიყიდია, სპეცშეკოთი ჩამოვატენენ იტალიიდან, რომელიც რაღაცნაირად დაუბეჭდეს და დაუპრინტეს, არ ვიცი, ერთი ტოპი შპალერი, მე მგონი რაღაც კოლოსალური თანხა ღირდა. მისი სახლი რამდენი მილიონი იღირს თბილისში, ჩვენ არ ვიცით, იმიტომ რომ ამას ჭირდება უძრავი ქონების ექსპერტიზის შეფასება 2 მილიონზე მეტი დოლარს გულისხმობ და პლუს 900,000-იანი რესტორანი ბათუმში. კი ბატონო, და სხვათაშორის დააჯარიმეს კიდევაც იმის გამოტყობა, იმდანაც დიდია თანხა მისი დეკლარირება, კი ეუხერხულება დანელიას და ის დაჯარიმებული იქნა არასწორი მონაცემების შეყვანის გამო. ის კი ამბობს, რომ ეს ტექნიკური პრობლემა იყო, მაგრამ ფაქტია, რომ არასწორი მონაცემები შეიყვანა დეკლარაციაში. ჯარიმას გადაიხდის, იმდენი მილიონი აქვს. აპარტამენტები ბათურში, რომელიც თავისუფლების მონიტორმა იპოვა, სხვათაშორის ეს აპარტამენტები არარეალურად დაბალ ფასად აქვს ნაკედი, იმასთან შედარებით, რაც იყიდება სახლზე გელაპარაკეთ და ნუ მისი მიწის ნაკვეთები, რომელიც მას გააჩნია. შემდეგი. ლევან მურუსიძე. ლევან მურუსიძე. ის 2012 წელს ფლობდა ერთ ბინას. დღეს ბატონი ლევანის სახელზე არის. კი, განვიხილავთ უკვე ქალბატონ ლელასთან ერთად. კი ბატონო, ქალბატონი ლელა ჭანია არის ლევან მურუსიძის
არა სამოქალაქო ქორწინებაში მყოფი ქალბატონი, რომელიც მასთან ერთად ცხოვრობს და რომელიც ლევან მურუსიძის მარჯვენა ხელია სასამართლო სისტემაში და ერთად ცხოვრობენ. Ну, მეუღლეა პრაქტიკულად. კი ბატონო, ლევან მურუსიძე სახლი ზეგში $150,000 ყველაზე მინიმალური გათვლა არის, რადგანაც ამ სახლის ღირებულება ახლა დაახლოებით საბაზრო ღირებულება მილიონ ლარს აღწევს. მიწის ნაკვეთები კახეთში და მარცვლეულის ბიზნესი. კი ბატონო. და რატო განვიხილავთ, თქვა იქ თუ ერთი ბინა გვაქვს, აქეთ ძალიან ბევრ რაღაცას ხედავთ, ხო? ეს არის ერთობლივი თანაცხოვრების პერიოდში შეძენილი ქონება და ამიტომა გვაქვს, თქვა, ბინა საირმეზე მითითებული მირიან მეფის გამზირზე, $40,000 შეფასებული, მაგრამ ახლა რაც ქალბატონი ლელას სახელზე არის. რაც ქალბატონი ლელას სახელზეა, კი ბატონო, მაგრამ ყველა ეს ფასი, რასაც ხედავთ, ახლა 38,000, 35,000, 10,000, ახლა რეალურად ბევრად მეტი ღირებულება. მაგალითად, მიწა დიდდიხომში $45,000, ეს შეიძლება იყოს ოფიციალურ საბუთებში მითითებული. მაგრამ $200-ზე ნაკლებად იმ ტერიტორიაზე შეუძლებელია სახლი იყიდო, ანუ მინიმუმ 3-ჯერ და 4-ჯერ უფრო არის. ანუ ლევან მურუსიძე იმსახურებს, რომ იყოს მილიონერი მოსამართლის ნომინაციაში აუცილებლად, ის და მასთან ერთად არარეგისტრირებულ ქორწინებაში მყოფი ქალბატონი ლელა ჭანია. ჯამური მათი ქონების ღირებულება მილიონს ცდება. რაც ვიცით. რაც ვიცით. შემდეგი შალვა თადუმაძე. კი, შალვა თადუმაძე სხვათაშორის ძალიან დიდხანს არ გამოირჩეოდა მიმართულებით, რომ ბევრ ქონებას იძენდა, მაგრამ ბოლო დროს მიიქცია მისმა ქონებებმა ყურადღება, როდესაც 4 კომერციული ფართი შეიძინა, საკმაოდ სოლიდური ღირებულება დაუჭირდა. ჯამში მხოლოდ ამ კომერციული ფართების ღირებულებით შეიძლება მილიონერად შევაფასოთ ის, იმიტომ რომ მაგალითად ორ კომერციულ ფარში მხოლოდ $258,000 აქვს გადახდილი და ერთში $140,000, ანუ მხოლოდ ეს 4 ერთ. ანუ მილიონერი მოსამართლე უძრავი ქონების ბიზნესი. კი ბატონო, იმიტომ რომ ეს ფართები, რომლებიც შეიძლება უკვე გაქირავებული აქვს და ამითი შემოსავალს იღებს შალვა თადუმაძე. შალვა თადუმაძე ფლობს ბინებს ბახტრიონზე და ვაჟა-ფშაველაზე, მაკაჩი ხლაძე არის მასთან სახლში სტუმრად ნამყოფი, ამბობს რომ ძალიან ლამაზი და კარგად მოწყობილი ბინები აქვს. აგარაკი მცხეთაში, რომელიც მასშტაბური საცხოვრებელი რეზიდენციაა და ის აქცენტს აკეთებს ასე ვთქვათ, უფასო ფულზე, ანუ როდესაც ფართი გაქვს და აქირავებ და იღებ მუდმივ გარანტირებული შემოსავალი გაქვს. შემოსავლისთვის ხო იდეალურია კომერციული ფართები და როგორც ხედავთ, ყველა მომავლისკენ იყურება, იწყობენ საკუთარ მომავალს კი. შემდეგი. ხო, დავით მათიკაშვილი არის ყველაზე გამორჩეული ამ ათეულში, იმიტომ რომ დავით მათიკაშვილს, როდესაც მოვიდა 2016 წელს პარლამენტში, სრულიად ცარიელი ჰქონდა გრაფა, რომელშიც ქონების ჩამონათვალი უნდა ჩაეწერა. ანუ უქონელი იყო? აბსოლუტურად უქონელი, ასე წერდა ის დეკლარაციაში ყოველ შემთხვევაში. და რას ხედავთ, ჩვენ ჯერ კიდევ კურიერში მუშაობისას გავაკეთეთ პირველად რეპორტაჟი, როდესაც არქის კომპლექსში მან ერთდროულად 3 საცხოვრებელი ბინა შეიძინა, რაც იმ ცარიელი გრაფის შემდეგ ძალიან დიდი მოულოდნელობა იყო. ნახტომი იყო. კი, ნამდვილად. ეს ბინები უკვე დასრულებულია, მაშინ მშენებარე ბინები იყო და ახლა დიდი ალბათობით ეს ასევე კომერციული მიზნით შეძენილია და გასაგებია. და ახალი შენაძენიც აქვს, ხო, მაკა? კი, ახალი შენაძენი, ეს არის ხინვალაში, მიწის ნაკვეთი, რომელიც $90,000 აქვს მითითებული, თქვათ, ნასყიდობის ხელშეკრულებაში, რეალურად რა გარიგება შედგა, ჩვენთვის უცნობია, თუმცა იქ საინტერესო თანამესაკუთრეები ყავს ამ მიწას და ეს თალკე მოსაკვლევი საკითხია კიდევ. სხვათაშორის ბატონ დავით მათიკაშვილს პარლამენტში საქმიანობის პარალელურად ჰქონდა სამრეცხაოების ბიზნესი, ხო? თეთრეულის სამრეცხაოს ბიზნესი იყო ვარდო? ახლა შეიძლება მეშვა. არა, თეთრი სუფთა სახლი რაღაც ეგეთი იყო. რაღაც ეგეთი იყო, კი, შენი სიუჟეტი იყო. როდესაც ნაძალადევის რაიონში იყო ეს სამრეცხაო, რომელსაც საგულდაგულოდ მალავდა დავით მათიკაშვილი, არა და პარლამენტში ცნობილია, რომ ამ სამრეცხაოს გამო მას მეც სახელიც კი ჰქონდა, ყველა მიცოდა მოკლედ ამის შესახებ და ყავდა კონტრაქტორები, სახელმწიფო უწყებები მათ შორის, რომლებიც მას უკვეთავდნენ თეთრეულის და პირსახოცების რეცხვას. კი ბატონო, ეს რაღაც სერიული რეცხვისთვის საჭირო უთოს შეძენასთან დაკავშირებით იყო ეს სკანდალი. ეგ ამბავი მახსოვს ძალიან კარგად. ანუ სამრეცხაო ბიზნესი თუ შეიძლება ამდენი ფულის შოვნა. ხო, რა ვიცი, გაუჭი, არა, იცი რა, დეკლარაციაში არ უწერია, რომ ამ ბიზნესიდან შემოსავალი აქვს და როგორ ასაბუთებს ამ ბინებს, არ ვიცი. ალბათ ყველა რეცხავენ ამ სამრეცხაოში შემოსავალი არ არის? 4 ბინას რო შველოდე სამრეცხაო გავხსნათ მოდი. კარგი, შემდეგი.
بانو زردیاشویل ای توال سه چینوت گام دیدره بولی روحی کاردینالی روحی کاردینالی بانو زردیاشویل جورنالیست بیست موزول چینونیکی دست خواهد شد بانو زردیاشویل ریال ورد گام چرا لو بیست بالوکل وارو نخه گام دیشتر بانو زردیاشویل دستکم بیست بیوروکس ناتسن به بیست مگوبر بیست ناتسا و بیست ماکانس بیست چی درک آفشار شیم کافی خواهد اخلاق الکتروسیستم اشیت ایپانه فایل پشیت نخه گرخ سوس رو گر استکم بیست بانو زردیاشویل ایسیت کارگاه گواخسوس رکاوت. اگه چه دگی چت خوبیلی سه مرتلوگانه چن. اکسی بینا. ای. اوتو پارهی ارتی ارتی کامرسیولی پارتی مامی ساخلزه تا بینا آرت هاوت سپلازاشیت پلیسیس ارتد خواللزه زیرات غیربول سات خوربول کمپلکسشی سادات سارمو اودگنلی پس بیاری بینه بیس. ای بینا سرده سات وانبوب تو اس نگام. اول میلیونی مرتو بینا. ای. دانرچلی زویدن دوباره بولی اسکی میلیونره بیس. سیاشی و آنوش زردیاشویلی سپاتی و هدیگل سیم سخورس. داد سوم می‌تونه بر بیتی. رادوسات مثلاً ات خواست وسوم تاییدن نم دنی کنه با. ایس کالوت ایس خواست خودش رو به میگرانتی دادم. خواست ایس میگذاریش. کسی که بیام پاتی وسوم تی میگرانت بیشتر ماست. تونسا کارم اوت گنلیا آستی شم استاول بی. شم دگی. ایدکلی خمالات زه. مریس مغالچینوسانی روحی کاردینالی مریسو آسیام بابن سامشن بلونه بر تو است پیلیشی تو خمالات زه مارگاگیم تو آنها شانسی ارگاکس رومایگو قول ساکم ماستن یچار خب او آسیام بابن قولشم تو باشی توم تامیست که تب ول ببی خمالات زه روم کاریگه ببشی شدیس آرر سبب زد پیر زد. اول ما زیسی سخلی قامیس. ای میسی سخلی قا. اون دید رسی سخلی. ای باتانو اسم او ویدئر تی بینید دامیت است نکوتید تنم دو بازاریت استاد خمودیس دکلارتیش هم است اردا. تنم دو بازه موسا و بیزدروس ایستی سخلی ایشنا دایسه موادش خو رو میلیون دلارت گاقیده روسیتی اسم مکالا که زه. ایرت میلیون دلارت گاقیده. این دستوری تیشولی افت که تامش مسابله بیس دست بوده بات ویت سمرت روملیت اسید خال پسته تخربس. این پر می ربولی ادمینی سخت شد سام بابسوم تبلیشی سیتی زنی سات خربال کارپوسشی. روملیت کامرچه و ازشیرم که دب مادایی خوب ماندا ایتسراون استی خلونوریا آوزه بیک نباو نیست پلابتروشند با یکات خمالدز ارتی بینه منیش نولی اکسوم نخو تابد مموالیت لبیت دکلاراتسیشی تو کامچت با استود زرایی کنه با داشتم دگی کی دوستی بیناریس میلیونری او وادونی میخوای چین چالد زه روملیت چوکه تالیان کاموت استیلیا ای ماشیرام ساکوتاری کنه ببیگاد. پرمس خوی سخالت زه گان ساکوترا بی دامو چه مبولی قاز مامیدا روملی سخالت زه پرمس خویلا پرست میره اوت بر اغمشته برام ایس مامیدا ماستن کاوشیر شد. دانشگاهی پروفسوریه تو آرت استیبی مامیدا میسی میخواد چینچال مامیدا. میانو باست ایو دادا تا نوتن اوریدا یوموریس مامگرلیا افت کات میسیش کارتن مینات اری رو زاکوالیا ابنت جورنالیست ابزار نرچ اولام ویتی تو کمیسی زوم دیدرسی سخله زارتن اری خواگواری میتی تبولی ابسلیتورت رو مارمود زمینو نرت چینچال ات زد آرت میسی. آرمود گنلی سخلی اری رو ملیت مساکس اگوراموشی بریتانوی آرکیتکتوری ساوقت هسه تрадیسی بیزگاتوالیستی نبیتاشی نبولی از تئتری ساسخله توالوت صدوملی ازوتی نمیتونه. خواهد شد سام ببینم از بریتانوی آرکیتکتوریس گردا باتون میخواد پرانگولی آرکیتکتورا دل اجواردوان سانا پیروزه ادراوی کنه باد ایزیداف سوم. از نخود جورنالیست بیز کاون زبالی جورنالیست بیز کنسرتیومی رامت که تبوله ببس کاسه جلوه بس سام مطلوبان. هستی آتی ادمیانی وینس میلیونری آقون ترگگوند. روم آمادگارتا میلیونر بیاراریان که دو پروبرنیاریان که دو پرومت سمعی قبیت ممکنی مکا کارگیر نبا تلیس بولس رو در سه صوریت از اوت دا سامی تلیس سه تلویزیون سیزون استاو خورد کاوه که تود 80 میلیونری ساکرتوس خیلی سوپر بیدن در زمان بولیوار در چند پریودی کنبا او کد سعی ترسوی کنبا در زمان بولیوار ماتی پونا 80 میلیونری است روملیس میلیونه بیزگارشی مویده دادگس میلیونریا آرگا گوچرده با